თბილისში კიდევ ერთი რეკრეაციული სივრცის რეაბილიტაცია დასრულდა. ვაჟა-ფშაველას გამზირზე პირველ კვარტალში მდებარე პარკის 24600 კვადრატული მეტრი ფართობის ტერიტორია სრულად განახლდა. აღნიშნული სივრცე 29 სექტემბერს საზეიმოდ გაიხსნება. მანჩკაბელიაგი ამბობთ. Ახალი საფეხბურთო და საკალათბურთო მოედანი, სამი საბავშვო და ორი სავარჯიშო სივრცე, მოსასვენებელი და გასართობი ადგილები. ეს საბურთალოზე ციციშვილის განახლებული სკვერია. ვაჟა-ფშაველას გამზირზე პირველ კვარტალში რეკრეაციული ზონა ათობით საცხოვრებელ კორპუსს ესაზღვრება. მოსახლეობისთვის კი კორპუსებს შორის ზონამ ახალი დატვირთვა შეიძინა. კმაყოფილი ვარ და სიამოვნებს ყოველდღე გამოსვლა. ძალიან გალომაზა. ადრე არ იყო ესეთი სისუფთავე არის. ყოველთვის მოვდივარ, ვიშვენებ და მივდივარ. დილიდან საღამომდე ფუსფუსებენ პარკში და ალაგებენ და კარგი სისუფთავეა. გამწვანებაზე ხო აღარაფერია, სასაულია. თბილისის მერიამ სარეაბილიტაციო სამუშაოები ორ ეტაპად შეასრულა. რეკრეაციული ზონის საერთო ფართობი 24600 კვადრატულ მეტრში ადგენს. დედაქალაქის მერმა დღეს მთავრობის ხდომაზე თქვა, რომ სკვერი 29 სექტემბერს საღამოს 8 საათზე გუფილენდის კონცერტით გაიხსნება. ყველას შეგიძლიათ მომზადეთ თქვენი შვილებით, შვილიშვილებით და ერთად გავხსნათ აღნიშნული რეკრეაციული სივრცე, რომლის სამუშაოები უკვე დამთავრებულია. ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ასეთი პროექტების განხორციელებას, იმიტომ რომ რეკრეაციული სივრცეები ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენს დედაქალაქს. მწვანე სივრცეები ამ ზონაში რეაბილიტაციის შემდეგ მნიშვნელოვნად გაიზარდა და ერგო 4563 ძირი სხვადასხვა სახეობის მწვანე ნარგავი. სკვერის შემდგომი მოვლა ეკოსერვის ჯგუფის პასუხისმგებლობაა. პარკი იყო სრულად ამორტიზებული და საჭიროებდა განახლებას და ამიტომ სრულად განახლდა პარკის ინფრასტრუქტურა, მოეწყო საფეხმავლო ბილიკები, სპორტული მოედნები, საბავშვო სივრცე, ასევე განათებისა და ვიდეო მეთვალყურეობის სისტემები. სრულად იქნა ყველა ის მოთხოვნა გათვალისწინებული, რომელიც ადგილობრივებს ჰქონდათ. უფრო მეტსაც გეტყვით, მათი ჩართულობით განხორციელდა აღნიშნული პროექტი. სრულად აღდგა ეს ხელმცენარეების დანაკლისი, რომელიც სანიტარული ჭრებიდან გამომდინარე განხორციელდა. თბილისის მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის მიერ შესრულებული სამუშაოების ღირებულება 4 მილიონ 208 000 ლარში ადგენს. Forbes.